გაშვები? მშვიდად არ. გაჩუმდი ბავშვებო. ბავშვებო რაც ცუდათა ვარ, კარი გააღებ. ასე მშვიდდები? ფანჯრები ასე მშვიდდები. და ფანჯრები რა შუაშია? ნერვებმა შემაწუხა, ჰაერი არ მყოფ. დავისვენე. ეცვინა გავიდეს ეცვინა. ჩემ სახლში აქ მაინც დამასვენეთ. გიო, სად ხარ მოსული? მე ვარ ზამთრის რეზიდენცია. ზამთრის? ზაფხულის რეზიდენცია ბათუმში, ბენზეში, ოროთახიანში, ჩემი ოროთახიანი ლოჯი, ნახე როგორ მოვაწვე ყველაფერი. არეულობაა. ასე ესენი ახლა მდგმურები მყავს. 350 დოლარს იმას ვშვები ვართო, უფრო ძვირიაო, ძალიან იაფათა გაქვო, გაქირავებულიო, მარაო. ესენი მუდმივად მყავს. ეს ბავშვები ვინ არიან? დედაჩემი და მისი დედაჩემი და მეუღლეა, ჩემი ხო, ქვარი არაფერს არ მუდმივად არიან. აფუჭებენ, ნახე ყველაფერი. უვლიან სახლს. აი მე ეს ბავშვები არ შემიძლია, ეს ბავშვები არ შემიძლია, ეს ბავშვები. ლონა, გატარე ერთი აგერი რა. რა გათვალიერები ერთ მერე. მე რომ მივალაგებ ხო ახლა ხო, ახლა მივლაგდები აქ ეს გავყოლე და მივალაგებ. გაგიხოცინებ მამე..